ლაგოდეხში ქართულმა ოცნებამ მერობის კანდიდატად მესამე ვადი ჯონდო მდივნიშვილი წარადგინა. მოქმედი მერი პოსტს 2017 წლიდან იკავებს. საარჩევნო მარათონში კი კიდევ ერთხელ ერთვება. მერის განმარტებით მმართველი პარტიის მხარდაჭერით მუნიციპალიტეტში არაერთი მნიშვნელოვანი სოციალურ-ეკონომიკური პროექტები განხორციელდა. მოწესრიგდა ინფრასტრუქტურა, შეიქმნა ახალი რეკრეაციული ზონები, განახლდა საჯარო სკოლები და საბავშვო ბაღები. მას ახალი გეგმები აქვს სურს, რომ მუნიციპალიტეტში დარჩენილი პრობლემები მოაგვაროს. გუნდის დახმარებით, გუნდის მხარდაჭერით დარწმუნებული ვარ, რომ შემდეგი 4 წელი კიდევ უფრო მეტად ნაყოფიერი იქნება ჩვენი მუნიციპალიტეტისათვის. კიდევ უფრო ბევრი მიღწევები გვექნება სხვადასხვა მიმართულებით, უფრო მობილურად, ოპერატიულად გვექნება რეაგირება მოქალაქეების და მუნიციპალიტეტის მთლიან საჭიროებებზე. ფინანსური რესურსი, რაც წლიდან წლამდე მზარდია, მოგცემს შესაძლებლობას, რომ ის პროექტები, რაც დღემდე მოსაგვარებელია და ნამდვილად არის ასეთი გამოწვევები სოფლებში, გზები, არის რამოდენიმე საბავშვო ბაღი, სარეაბილიტაციო, არის საჯარო სკოლები, რომლებსაც რეაბილიტაცია ესაჭიროება იმისათვის, რომ ჩვენს ახალგაზრდებს, მოზარდებს ჰქონდეთ კარგი კომფორტული პირობები სწავლისა და განათლებისათვის და არის ობიექტები, რომელიც მუნიციპალიტეტს სჭირდება. ერთ-ერთი ჩემი მთავარი გამოწვევა არის კულტურის სახლის რეაბილიტაცია, რომელსაც ვფიქრობ, დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს მთავრობის დახმარებით აუცილებლად განვახორციელებთ, რადგანაც ეს არის ობიექტი, რომელიც ჩვენს მუნიციპალიტეტს ესაჭიროება. ჭირდება აუცილებლად ჩვენი კულტურული, ისტორიული ტრადიციების გათვალისწინებით, მუნიციპალიტეტის მრავალეთნიკური მოსახლეობის გათვალისწინებით და ვერ გამოყოფ რაიმე ისეთ პროექტს გარდა ამ კულტურის სახლისა, რომელზეც ჩვენ არ გვექნება აქცენტირება, ყველა იქნება ისეთი პროექტი, რაც დღემდე ხორციელდებოდა, მაგრამ დაპირება არის ისო, ჩვენ არ დავიღლებით, არ შევჩერდებით, არ გავჩერდებით მანამ სანამ თითოეული მოქალაქის, თითოეული სოფლის, ქალაქის, ქუჩის პრობლემები არ იქნება აღმოფხვრილი.